ეგვიპტეიდან გამომდინარე, დღეს საღამოს კიდევ ერთი მატჩი იქნება ჩვენი შეხვედრის გარდა, თუმცა თვალი მივადევნო ჯერ აი ამიერის ლოკომოტივის შანსი დაცხა. რა გოლი! აპლოდისმენტები მასპინძლებს. სამისალმება არ დააცადეს ახლა შავი ზღვის პირელებს. კინიგზელებმა აპლოდისმენტები ლოკომოტივს. ირაკლის სიხარულიძე აქ სახტად დატოვა ანატოლი ტიმოფეევი, განძრევის შანსიც არ მიცა. ნახეთ, ერთი შეხებით კარგად ჩამო. ძალიან კარგი შემადგენლობაა შეკრებილი ლოკომოტივში, თუმცა თვალი მიოდენო ჯერ აი ამ ჩაწოდება. შემდეგ ვისაუბროთ აქ დარტყმა და 2-0 თუ არ არის თამაშგარი არ აითვლება. 2-0 ანადგურებენ მასპინძლების აწყის აწუთში. სტუმრებს ყობახიძია გატანილი გოლის ავტორი. და არ მსურს ვიყო გადამჭრელი, მაგრამ არც ისე დამაჯერებელია ტიმოფეევი. ლისის ლოკომოტივი ამცირებს ჯერჯერობით ხაობას სამტრედიასთან. ულამაზესი გოლი! ერთი შეხებით გათამაშებული სამსვლიანი კომბინაცია. სიხარულიძე ამჯერად ასის წიწერს საკუთარ ანგარიშზე და შედეგით და კიდე უფრო კმაყოფილი უნდა იყოს, ფიქრობ, ლოკომოტივის მიერ ნაჩვენები თამაშის ხარისხი.